Biznesi ambobs rom kveqanashi narchenebis martvis reforma igvianebs romozets mushaoba slebis cin daitsqo. Anuka Jokhadze gvirtdeba mkharevis pozitsiebit, Anuka mogisalmobe gis. Ekam tsarmoeblis gapartoebuli valdebuleba romelits biznes tavis tsarmoknili narchenis martvas avaldebulebs shegvizlia vtkvat rom 2019 tsilidan amokmendebis molodinshia. Reglamentebis natsili zalashi ki shevida, tumtsa natsili isev damtkitsebis molodinshia. Upro konkretulad tu chavshlit tsarmoeblis gapartoebuli valdebulebs 6 kanokomdegvari aktidan 4 zalashi shevida, tumtsa am dronde ucnobia ori documentis beti, mat shorisa mutslobit qvelaze didi shesaputi narchenebi. Kerto sektori აცხადებს, რომ საკითხთან მიმართებით კომუნიკაცია სამი წელია მიმდინარეობს, თუმცა პროცესები დროში გაჭიანურდა და კონსენსუს საბოლოო დოკუმენტთან დაკავშირებით, რომლის მიხედვით შესაფუთი ნარჩენების მართვა უნდა მოხდეს, ფაქტია, რომ ამ დრომდე ვერ მიაღწიეს. მთავარი პრობლემა, როგორც კერძო სექტორი აცხადებს, სქემა, რომლის მიხედვითაც წარმოქმნილი ნარჩენის მართვა უნდა მოხდეს. Არის პრობლემა, რომელზედაც ინდუსტრია და ხელისუფლება ვერ თანხმდებით, მაგრამ საბოლოოდ მან შევთანხმდებით, ეს არის როგორი სისტემა უნდა გვქონდეს. ეს უნდა იყოს დეპოზიტური სისტემა, რომელიც არის ძალიან კარგი სისტემა, თუმცა ძალიან ძვირადღირებული და შესაბამისად ინდუსტრიას ამის თანხა არ აქვს რომ განახორციელოს. Და მეორე სისტემა არის კლასიკური სეპარირებული შეგროვება, ცალ-ცალკე ურნები რომ დგას სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ნარჩენების ნაკადებისათვის. Da, ეს მეორე სისტემა, ხო? Მე პირადად კომპანია და ინდუსტრია ამისკენ ვიხრებით, რომ იყოს კლასიკური სეპარირებული შეგროვების სისტემა, რომელიც შემდგომ, მას შემდეგ რაც ჩვენ უფრო ბევრი, ვთქვათ, ეკონომიკური აქტივობა გვექნება, უფრო მეტი ფული გვექნება და უფრო მეტად გავმდიდრდებით, ევოლუციურად და არარევოლუციურად გადავალთ უკვე, ასე ვთქვათ, დეპოზიტურ სისტემაზე, რაც ყველა ევროპულმა ქვეყანამ ასე გააკეთა. Დადგენილება, რომლის მიხედვითაც შესაბუთი ნარჩენების მართვა კერძო სექტორმა უნდა განახორციელოს, წლების წინ ევროკავშირის ექსპერტების ჩართულობით შემუშავდა, თუმცა მაშინ თბილისის მუნიციპალიტეტმა მისი შეცვლა მოითხოვა და ისეთი სქემა დაიდო, რომელიც ბიზნესის მხრიდან გვახსოვს კრიტიკა დაიმსახურა. Კერძო სექტორი აცხადებდა, რომ ცვლილებები, რომელიც კანონქვემდებარე აქტში შევიდა, მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულების პრინციპს არ ყოლდა. Ერთ-ერთი ცვლილება, რის გამოც ბიზნესმა შეცვლილი დოკუმენტი არ მოიწონა, პროცესებში მუნიციპალიტეტის ჩართულობა იყო. Უფრო კონკრეტულად, სახეცვლილი დოკუმენტით მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულების ფარგლებში შეგროვებული ნარჩენი, რომელსაც აქვს გარკვეული ტიპის ღირებულება, უნდა გადავიდეს მუნიციპალურ საკუთრებაში, რაც ბიზნეს არაცხობს. Ასევე კერძო სექტორი ამბობს, რომ მათ არ ექნებათ უფლება ნარჩენების შემგროვებელი კომპანია თავად ტენდერის საფუძველზე შეერჩიონ და მათ ხელშეკრულება მუნიციპალიტეტთან უნდა დადონ, რაც ბიზნესის ინტერესებში არ შედის. უთანხმოებას ამ საკითხებზე დღეს თბილისის მერიაში უარყოფენ. თბილისის მერის მოადგილე ანდრია ბასილაია აცხადებს, რომ ბიზნესთან ხშირი კომუნიკაციის საფუძველზე შეთანხმება დღეს მიღწეულია. მისი თქმით უკვე არსებობს სქემაც, რომლის მიხედვითაც თბილისის მუნიციპალიტეტში ბიზნესი ნარჩენების მართვაში ჩაერთვება. Წარმოების გაფართოებულ ვალდებულებას რა შეხება, როგორც თქვენ თვით იყო გარკვეული უთანხმოება, ამის შემდგომ არაერთი შეხვედრა შედგა, ჩვენ პრინციპულად უთანხმოება არ გვაქვს ერთმანეთში, თბილისის ნაწილში და ნარჩენი ნაწილში ვერ გეტყვი და ამიტომ ახლა ჩვენ რეალურად უკვე ველოდებით ამის ძალის შექმნა. ჩვენი მხრიდან არანაკლები პროცესი შეფერხებული. შეფერხდით ასე ვთქვათ აი ეს თემაზე, რაც კი, შევთანხმდით რა თქმა უნდა სქემაზე და შევთანხმდით იმაზე, რომ ამის ძირითადი ოპერატორი თბილისში იქნება, თბილისის ჯგუფი. Ფაქტია, რომ შესაფუთ ნარჩენებთან მიმართებით თბილისის მერის მოადგილის განმარტება მაინც ბუნდოვანია. Ერთადერთი რისი გარკვევაც მოახერხეთ ისაა, რომ თბილისის მუნიციპალიტეტში ნარჩენების შეგროვების ნაწილში მთავარი ოპერატორი სახელმწიფო საკუთრებაში არსებული თბილისის ჯგუფი იქნება. Არადა ამ კუთხით შერჩევის პრინციპის დარღვევას ბიზნესი თავიდანვე ეწინააღმდეგებოდა. გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარე მაია ბითაძე მიმდინარე წლის გაზაფხულზე გვახსოვს, რომ ამბობდა, რომ წესდეს დოკუმენტი კერძო სექტორთან წლის ბოლომდე უნდა შეთანხმდეს. თუმცა სხვადასხვა ასახელებდა ჩვენთან გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე სოლომონ პავლიაშვილი, რომელიც ამბობდა, რომ შესაფუთ ნარჩენებთან დაკავშირებული რეგლამენტი 1 სექტემბრიდან მიღებული უნდა ყოფილიყო. თუმცა დღეს უკვე 16 სექტემბერია. Მადლობა, ეს ანუკა ჯოხაძე იყო. Თემა საუბარს უკვე სტუდიაში ვაგრძელებთ. შესაფუთი მასალების ნარჩენების ვარნობებთან გაერთიანება ჯორჯია ფასის თავმჯდომარე გივი კალანდაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. ბატონო გივი, მოგესალმებით. Მადლობა თქვენი დროისთვის. Ну, ეს ვადები, რომ ეს დასახელებული იყო მინისტრის მოადგილის მხრიდან არ შესრულდა. Რა სქემაზე შეთანხმდით თბილისის მერიასთან? Ეს კონტექსტი ანდრია ბასილაიამ თქვა, რომ შეთანხმება მიღწეულია,
და თბილ სერვის ჯგუფი იქნება, ვინც ნარჩენების შეგროვებას მოახდენს. Ჩვენ ქონდა საუბარი და კონსულტაციები თბილისის მერიასთან რამდენჯერმე, თუმცა ვისურვებდით, რომ უფრო ინტენსიური ყოფილიყო, თუმცა კარგია, როცა ვისმენ, რომ შეთანხმება მიღწეულია. Ეს თქვენგან გავიგე პირველად ნამდვილად. Ა, შეხვედრებზე არ ყოფილა ამაზე. Შეხვედრებზე ასეთი დათქმა არ ყოფილა, რომ მიღწეული იყო შეთანხმება. Ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ უნდა იყოს დოკუმენტი გამართული, რომელიც ეფუძნება წარმოების გაფართოებული ვალდებულების პრინციპებს და ასევე საბაზრო ეკონომიკის პრინციპებს, რომ უნდა ქონდეს საშუალება ერთეულს ოპერატორს, რომ შეარჩიოს მისთვის ყველაზე მისაღები კონტრაქტორი, რომელიც უზრუნველყოფს ხარჩეფექტურ სქემების მომსახურებას ნარჩენების შეგროვების. Ასევე უნდა ქონდეს ოპერატორს საშუალება, რომ შეარჩიოს სხვა ოპერატორიც, რომელიც უფრო უკეთესად მიაწვდიდა სერვისებს კონტრაქტორს. Da, tocmai îi chem chiori pe cine de bebi raiu. An argumente, biram, că tu pici sori jucăpii unde ai fost, își companie romanit, cu el a smuim să chore. Cine șef tăpti tert, zăcnit ce șef tăpti, tot drept drept obi cine îi gătul bietat. Arcians, tbilisi municipalitate, ce scuă romeli me operatori romelit, ce an ați sulebda? Dar mod chonară ce? Alușam tchovași arcians, ce jurobit, da șef tăpti timazir rom, dar cauda. Რამდენიმე წლის განმავლობაში ჩვენ არ გვექნება საშუალება იმისა, რომ თბილისის სერვის ჯგუფზე უკეთესი ოპერატორი შერჩეული ყოფილიყო. Თუმცა კანონის მიხედვით ჩვენ უნდა გვევალებოდეს ტენდერზე გამოტანა ჩვენი მომსახურების და როგორც თბილისის სერვის ჯგუფმა უნდა მიიღოს მონაწილეობა ამ ტენდერში. Დიახ, საბოლოო ჯამში ასე ვთქვათ, მაინც ანუ ვერ გავიგე, ანუ ეს შეთანხმება მიღწეულია თუ არა, იმიტომ რომ მე ამბობს რომ ნუ რაღაც შეთანხმება არის. Კარგი თუ არა მიღწეული, მიგესალმებით ნამდვილად და ჩვენ განვაგრძობთ მათი სურვილის მიხედვით, თუ იქნება სურვილი განვაგრძობთ კონსულტაციებს, თანამშრომლობასაც განვაგრძობთ. ბატონო გივი, აი რა პერიოდზე იყო თქვა საუბარი, თქვა 2 ან 3 წლის განმავლობაში იყო თქვენ სერვის ჯგუფი და შემდეგ შეიცვალოს ასე თქვა და მე უფრო კონკურენტი ალბათ ეს ამაზე იყო საუბარი. 2-3 წელი ეს არ იქნება საკმარისი, ალბათ მომავალი 6-7 წელი ალბათ სერვის ჯგუფი იქნება ჩვენი შეუცვლელი თანამშრომელი, რადგან ჩვენი გათვლები და ჩვენი შესწავლებით არ ჩანს რომელიმე ისეთი ოპერატორი, რომელსაც შეეძლებოდა თბილისის სერვის ჯგუფის მსგავსად ჩაენაცვლებინა ერთად სერვისები, რომელიც მოსაწოდებელი იქნება ამ წლების განმავლობაში. Ხო, ბიზნეს ნაწილი ამბობს, რომ რაღაც იგვიანებს ამ პროექტის ამოქმედება, იგვიანებს ზოგადად რეფორმის დაწყება, ანუ 4 რეგლამენტი მიღებულია და 2 ჩასაშვები, ანუ პრიორიტეტი დღეს რა არის, რომ რაც შეიძლება მალე დაიწყოს და მერე პროცესში რაღაცები შეიცვალოს ბიზნესისთვისაც, მათ შორის ეს არის პრიორიტეტული? Biznesul este prioritatul iar este istorul modernist regimul unde am tăvdes. Radgan amskeme bismușoie băs ara erti milioane lari jigdeba investiții. Albat mogiacșane bătrul biznesi celebit cin gegmaus tavi sakmeno băsta pinaseps. Dar mi-am modernist regimul rod sășit jigdeba. Că nu câteșa dau gegmaut mama vali listuș mama vali ikidat listuș drogur ra investiții pe ikne băgat gan sahurcele. Și să putem masale, și să putem narcene, pentru că te-ai stari scola, este moțulobiti, susa obrota, și să putem masale, și să putem masale, zrasmoit, sau să putem masale, martiu adroaust. Productul romilic, romilic, idulus, mohmarabili, mohmars producta, și am de crceba, am producti dan, raime nipti, an nipti reba, romilic, romilic, ceileva, ipos, și să putem masale. Mai magalitet, ali. Ჩაოლებელი სასმელი წყალი, ჩვენ პროდუქტი წყალი მოვიხმარეთ, მაგრამ რჩება პლასტიკის პეტის ბოთლი, ხომ არ თვალია? Ან შუშის ბოთლი რჩება. Ან შეიძლება იყოს ის შესაფუთი მასალა, რომელიც ბრავალშრიანია, მოყავს ბოთლებში რო არის წვენები და ასე შემდეგ. თუკი როცა ყიდულოთ მაგერ თაფთიაქში წამალს. მოვიხმართ წამალს, მაგრამ შესაფუთი მასალა რჩება. შამპუნს ყიდულოთ, მოვიხმართ შამპუნს, რჩება შამპუნის ბოთლი, კონტეინერი. Მანქანის ნაწილი შევიძინეთ, მანქანის ნაწილი არის ფილტრი მაგალითად არის ხუთი შესაფუთი მასალაში ფილტრი გამოცვალეთ, მაგრამ შესაფუთი მასალა ის ხუთი დარჩა. Მაგრამ მას აქვს ღირებულება. Მას აქვს ღირებულება, რა თქმა უნდა. ხადე, ბიზნესისთვის. აქ იყო საუბარი ასევე მიდგომაზე. ეს არის თქვათ დეპოზიტური სისტემა და მეორე არის სეპარაციის სისტემა. ეს სისტემები რა სწვლის ბიზნესისთვის ამ შემთხვევაში? ეს სისტემები ბიზნესისთვის არაფერს აცვლის გარდა იმისა, რომ ვალდებულებებს ასრულებს და ეზდება ხარჯები.
რომელი სისტემის დეპოზიტორის შემთხვევაში ბიზნესი რომელს ირჩევს? დეპოზიტორის ბიზნესი ორივეზე დათანხმდა ბიზნესი. ორივეზე დათანხმდა, ეს იყო გრძელი და საკმაოდ ცხარე კონსულტაციების შემდეგ, მაგრამ ჩვენ მივედით დასკვნამდე, კონსენსუსი მოიძებნა, რომ ჩვენ ვსათვართ, რომ დეპოზიტური სისტემაც გავამართოთ და უზრუნველყოთ საქართველოს ტერიტორიას. Რატომ ჭიანურდება მაშინ პროცესი? Ანუ რაღაც კომპონენტებში ბიზნესი, სახელმწიფო, იგივე თქვა მუნიციპალიტეტი ახლა შეთანხმებულია. Პროცესს რაღაც ჭიანურებს ამ შემთხვევაში. Როგორც ჩვენი საუბრებიდან გამომდინარე და კონსულტაციიდან გამომდინარე გაირკვა, არ იყო სურვილი იმისა, რომ რომელიმე სხვა ოპერატორი შემოსულიყო თბილისის ტერიტორიაზე. მე მესმის, კი ბატონო. Ეს იყო მთავარი ალბათ მამოძრავებელი ძალა, რომელმაც შეაჩერა რამდენი ხანი ამ დოკუმენტის მიღება. Და კერძო სექტორი ერთიანია, თქვა, ამ პოზიციებში. ერთიანია დეპოზიტო სისტემას გულისხმობს. კი ბატონო, იმიტომ რომ ეს იყო საერთო კრებაზე, შეხვედრაზე მიღებული გადაწყვეტილება, რომ ჩვენი ცალკე კონსულტაციები და მე რა თქმა უნდა ამას დავთანხმდით ოფიციალურად განხილვებზე, იმ დოკუმენტის განხილვებზე, რომელიც სამი წლის განმავლობაში მიმდინარეობდა. Გარკვეულწილად პანდემიაც ხელი შემშლელი ფაქტორი იყო ამ პროცესში ალბათ ბიზნესისთვის, მათ შორის სახელმწიფოსთვის. თუმცა მიღმა ამისა, რა დაკარგა ბიზნესმა გაჭიანურებული პროცესით და რას ელით, როდესაც ეს სისტემა უკვე ჩაერთვა ბოლომდე? Sistemul როცა ჩაერთვა ბოლომდე, ველით იმას, რომ ჩვენ უკვე გვეცოდინება მომავალი წლისთვის, ან მის ეკიპკენ რა ხარჯები იქნება გასაწევი. დარეზერვებული ხარჯები ალბათ მოგიხსენებათ, არ არის სახარბიელო ბიზნესისთვის და გვეცოდინება თუ რა სახელმწიფო თუ როგორ მინიმალურ ნიშნულს გვიწესებს რეციკლირებასთან დაკავშირებით. ესე იგი მოყავო რამდენი უნდა იყოს პროცენტულად რეციკლირებული, მინა რამდენი უნდა იყოს რეციკლირებული მეტალი და ასე შემდეგ. ჩვენ რამდენიმე წუთში ყოველდღეს თუმრად კალბოტონი მაიაბითაძე, რა კითხვები აქვს ბიზნეს პარლამენტში ამ შემთხვევაში, კონკრეტ მაიაბითაძესთან ან მის კომიტეტთან? როდის იქნება მიღებული საბოლოოდ ეს დალოცული დოკუმენტი, რადგან დამიჯერეთ, რომ დოკუმენტის მიუღებლობა იწვევს მილიონობით ტონა პლასტიკის, მუყაო ქაღალდის, მინის და ალუმინის და მეტალის გაბნევას ჩვენს ლამას გარემოში. წარმოების გაფართოვებული ვალდებულების ერთ-ერთი მთავარი მიზანი არ გახლავთ ის, რომ შესაფუთი მასალა რაც შეიძლება მეტი ინტენსივობით და სიწრაფით იყოს ამოღებული გარემოდან, როგორც დამაბინძურებელი და გამოყენებელი, როგორც მეორადი რესურსი. ამ შემთხვევაში მხოლოდ ის ინტერესი ხო არ აქვს ბიზნესს ზოგადად ამ კანონს და კოდექს და რეფორმას, მარტო ეს ინტერესი არ აქვს, ეს გადამუშავდეს და იქიდან ასე ვთქვათ გარკვეული ღირებულება შეიქმნას, ინტერესი გარემოს დაცვის საკითხებიც არის, ხო? თავის სხვადასხვა, რომელიც დღეს და ხვალ, ანუ დღითი დღე უფრო მძიმდება. რა მოლოდინი გაქვთ, ბოლო შეკითხვა ეს იქნება ჩემი, წლის ბოლომდე შეიძლება თუ არა პროცესის დასრულება მოესწროს? ამ ტემპებით გამომდინარეც მუშაობ. უკვე ვეღარ ვიტყვი დანამდვილებით, იმიტომ რომ ამის დანამდვილებები ძალიან ბევრი გაგიცრუდა. ხო, ბევრი. ვიბლოთ ჩვენ ისე ვიმედით რჩებით, რომ რამდენიმე პერიოდში, რამდენიმე ხანში ეს დოკუმენტი იქნება მიღებული და ჩვენ მზად ვართ, რომ კანონის მიხედვით აღბასრულდეს ჩვენი მოვალეობები. კარგით, მადლობა გივი კალანდაძე სტუმრობისთვის. ჩვენ როგორც დავაანონსე პარლამენტის გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარე მაია ბითაძე გვერდება პირდაპირ ეთერში, რომელიც უპასუხებს საქმის კურსს კითხვებს. გალბატონო მაია, მოგესალმებით. მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ასეთი კითხვა დაგიტოვათ ბატონმა გივიმ, რომ როდის იქნება ეს დალოცვილი დოკუმენტი მიღებული და ამოქმედებული? ყველაზე მთავარი არის ის და ძალიან მიხარია, რომ სულ უფრო და უფრო აქტუალური ხდება ზოგად ნარჩენების მართვის საკითხი. თუმცა არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ეს არ არის საკითხი, რომელიც ერთ ხელისმოსვლით შეიძლება გადაწყდეს განსაკუთრებით ისეთ მნიშვნელოვან კომპონენტთან მიმართებით, როგორც არის წარმოების გაფართოვებული ვალდებულება შეფუთვის ნარჩენებთან მიმართებით. თქვენ უკვე იცით, რომ მე საწუხაროდ ვერ უსმენდი ბატონ გივის საუბარს, მაგრამ
ერთი შემიძლია თქვა, რომ უკვე ამ ზაფხულში ძალაში შევიდა ხუთი რეგლამენტი, რომელიც სხვადასხვა ტიპის ნარჩენების წარმოების გაფართოებული კომპონენტი ამოქმედა უკვე და მიმდინარეობს აქტიური რეგისტრაცია ისეთი პირებისა, ვინც ამ მიმართულებით იმუშავებს, ან აწარმოებს ასეთ ნარჩენს, ან გადაამუშავებს. ეს არის აკუმულატორები, ზეთები, მანქანის ნარჩენები და ასე შემდეგ. Თუმცა, უნდა გავიაზროთ, როცა ჩვენ შეფუთვის ნარჩენებზე ვსაუბრობთ, ეს არის ყველაზე დიდი სეგმენტი, რაც დღესდღეობით მიდის ნაგავსაყრელზე. Ანუ ნაგავსაყრელის თითოეული ნაგავსაყრელის შემადგენლობის დაახლოებით 40%, ეს არის შეფუთვის ნარჩენები, რომლის წარმოებლის გაფართოებული ვალდებულების დადგენილებაზე მუშაობა პრაქტიკულად დასრულებულია, მაგრამ შეუძლებელია, რომ ეს დადგენილება იქნას მიღებული იქამდე, ვიდრე პროცედურული ნაწილი არ იქნება გავლილი და გააზრებული. თუ როგორ მუშაობთ? Მარტივად რო ვთქვათ, როგორია ევროკავშირის გამოცდილება წარმოების გაფართოებული ვალდებულება შეფუთვის ნარჩენებთან მიმართებით, ძალიან დიდ ტვირთს აკისრებს წარმოებლებს, ასე ვთქვათ, და იმპორტიორებს, ვინ წარმოშობს ასეთ ტიპის ნარჩენებს. შესაბამისად, ჩვენ თუ სრული მასშტაბი დავამოქმედებთ ამ, ასე ვთქვათ, დადგენილებას, გამოვა, რომ ძალიან დიდი ხარჯის გაწევა მოუწევს ბიზნესს. Რას გულისხმობ ხარჯში? Ეს არის ნარჩენების შეგროვების, ტრანსპორტირებისა და უტილიზაციის ხარჯები, რაც თავისთავში მოიაზრებს, ასე ვთქვათ, საწვავს ავტომობილებს, რომელსაც ნარჩენები შეაგროვოს, ურნებს და უტილიზაცია ნაგავსაყრელზე. შესაბამისად, ჩვენ ვცდილობთ მთავრობასთან ერთად, რომ მოვიფიქროთ მოდელი, სადაც თანამონაწილეობა ბიზნესისა, ასე ვთქვათ, იქნება გაცილებით შემსუბუქებული, ისე რომ ტვირთი მათ არ დააწყო. Ჩვენ აქტიურად ვმუშაობთ ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკთან ერთად, გარკვეული კალკულაციები, მაგალითად, თბილისთან მიმართებით, ამ ზაფხულში უკვე ჩატარდა, მომდევნო კვირაში არის პრეზენტაცია გარკვეული ნაწილის ამ ნარჩენების მართვის გეგმისა. Შესაბამისად, ჩვენ მთავრობის ფარგლებშიც ძალიან აქტიურად ვიწყებთ ამ შემოდგომიდან წარმოების გაფართოებულ ვალდებულებასთან მიმართებით შეფუთვის ნარჩენებს გულისხმობ მუშაობას და ფიქრობთ, რომ მივიღებთ მოდელს, რომელიც იქნება ადეკვატური საქართველოსთვის. ყველაზე მნიშვნელოვან, რაც ჩვენ უნდა გვახსოვდეს, არის ის, როცა შეფუთვის ნარჩენებზე ვსაუბრობთ, აქ არის მოსახლეობის კომპონენტიც. იქნება ეს მოსახლეობა თუ ბიზნესი, რომელიც ადგილზე დაასეპარირებს, ეს კომპონენტი ჩვენ თუ არ გავითვალისწინებთ, სისტემა მაშინ მოკვდება. ნარჩენი თუ არ წარმოიშვა ადგილზე, მაშინ მისი გადამუშავება იქნება გართულებული და მათ შორის შეგროვება. ასე რომ, ისიც მინდა აღვნიშნო, რომ სულ ახლახან საქართველოს მთავრობის მთავრობამ, რომელშიც პარლამენტიც იღებდა მონაწილეობას და ამტკიცა, ასე ვთქვათ, ხედვა საომალო განვითარების ქვეყნის ხედვა 2030, სადაც ეს კომპონენტი წარმოების გაფართოებული ვალდებულება შეფუთვის ნარჩენებთან მიმართებით აქტიურად განიხილება. თუმცა მანამდე უმჯობესია, რომ ჩვენ დაველოდოთ იმ შედეგებს, რომელიც მაგალითად დედაქალაქისთვის იქნება დამტკიცებული და გასაჯეროებული სულ აი მალე, მომდევნო კვირას თუ არ ვცდები, რომელი პროექტით საფუძვლად დაედება დედაქალაქში ნარჩენების მიმართებით მუშაობას. აი ქალბატონმა ეს სანამ გააგრძელებთ, კითხოთ, თქვენ ახსენეთ, რომ ბიზნესისთვის საკმაოდ დიდი ხარჯი იქნება და სახელმწიფო მუშაობს, რომ ეს ხარჯები შემსუბუქდეს. თუმცა ხარჯები ბიზნეს მაინც ექნება. გზელვადიან მონაწილეობა შემსუბუქდება. კი ბატონო, თუმცა გზელვადიან პერსპექტივაში ეს ნარჩენების მარცხ კოდექსი მათ შორის მოიცავს იმასაც, რომ ბიზნესმა ამით შემოსავლებიც დააგენერიროს. აი ამ ნაწილში იყო გარკვეული შეუთანხმებლობა, ხო, იგივე მუნიციპალიტეტსა და ბიზნეს შორის. ბექა, არანაირი შეუთანხმებლობა არ ყოფილა. ამ წუთას მოდით ესე ვთქვა და ბატონ გივიც დამეთანხმება, რომ ჩვენ სეპარირებული ნარჩენი არა გვაქვს. Ანუ რა უნდა შეგროვდეს და რა უნდა გადამუშავდეს, თუ ნარჩენების წარმომქმნელმა, ანუ ბიზნესმა, იქნება ეს რესტორანი თუ მაღაზია, ან მოსახლე მე და თქვენ, სახში არ დავიწყეთ სეპარირება. Ანუ ხო ხვდებით რაზეა საუბარი? ჯერ უნდა წარმოიქმნას სეპარირებული ნარჩენი, რომ შემდეგ ის შეგროვდეს ან გადამუშავდეს. ბურებრივია, შემოს ჩვენ ყველაფერი დათვლილი გვაქვს, ანუ ითვლება ხარჯსარგებლიანობა, ასე ვთქვათ, და ბიზნესის თანამონაწილეობის კომპონენტის ბოლო ციფრები რო გაგიზიაროთ, საკმაოდ დიდ ციფრებზეა საუბარი. ასე რომ, ასე ვთქვათ, მოდელი ისე უნდა ჩამოყალიბდეს, რომ ჯერ ერთი ზუსტად ვიცოდეთ, ვინ იწყებს სეპარირებას ადგილზე. ანუ ეს არის კერძო სექტორი, ოფისები, რესტორნები, მაღაზიები, თუ ისინი და დავთ მოსახლეობა სხვა ქალაქებში. Და შემდეგ გავიგოთ და უშვათ როგორ ხდება ამის გადამუშავება. ანუ აქ რამოდენიმე მდგენელია, რომელზეც მუშაობა მიმდინარეობს და ეს არის ძალიან საფრთხილო თემა. მე როგორც ადამიანს, რომელსაც გარკვეული წვლილი მიმიწვის ნარჩენების მართვის კოდექსის მიღებაში, ძალიან ვაწუხებს ის საკითხი, რომ ჩვენ შემთხვევით ისეთი რამ არ გავაკეთოთ, რომელიც ბოლოში სისტემას მოკლავს და გვათქმევინებს, რომ აი არ მუშაობს სეპარირების სისტემა და მოდით ყველაფერი ისევ ნაგავსაყრელზე წავიღოთ. კერძო სექტორის შემთხვევაში ალბათ კერძო სექტორი თვითონა დაიწყოს სეპარირება, ხო?
ეს უფრო სწორი მოდელი იქნება. Are, კერძო სექტორს მე ხო და ეს ხო უნდა დაავალო კერძო სექტორს რომ სეპაირება დაიწყოს. ხო ამ ხომ ის კონტროლი უნდა განვახორციელოთ. ასე რომ არის მოდელები სოფლიოში როდესაც სეპარირებას ანუ როდესაც ახალ სტადიაზეა სისტემა, პილოტირება გიწევს, ხო? იგივე ევროკავშირის ყველაზე განვითარებულ სახელმწიფოებშიც კი წლების განმავლობაში იცვლებოდა მოდელები და თვითონ ევროკავშირმა ცოტა 3 წლის წინ კიდე მოდელი შეცვალა სეპარირებისა. Vin დაიწყებს სეპარირებას, ეს იქნება რომელიმე ქალაქში, რომელიმე კონკრეტული ბიზნესით, რომელიმე ქალაქში, და წარმოუდგენელია თბილისში დაუშვათ საბურთალოზე ან და სადღაც რომელიღაც იქ სოფელში ჩვენ ერთადიგივე სეპარირების მოდელი მოვთხოვოთ მოსახლეობას, ხო? ამიტომ ყველაზე ადვილი მოდელი, რასაც ჩვენ უცხოელ კონსულტანტებთან ერთად გავდივართ, ასე ვთქვათ, კონსულტაციებს, ეს არის კერძო სექტორის, ანუ რესტორნების მიერ სეპარირების დაწყება. ასევე ის მოდელი, რომელიც ჩვენ დაგენილებაში ასევე გვიწერია, ეს არის სადეპოზიტო სისტემა, მაგრამ სადეპოზიტო სისტემა, ასე ვთქვათ, ვერ ამოიღებს მთლიანად იმ რაოდენობით ნარჩენს, რაც ჩვენ გვინდა რომ ამოვიღოთ. ასე რომ მერწმუნეთ ამ ეტაპზე, რომ ბიზნესისთვის მომგებიანი ეს სისტემა ვერ გახდება მანამდე, სანამ სეპარირებული ნარჩენი ჩვენ არ გვექნება ძალიან დიდი ოდენობით, ხოლო მანამდე სისტემა რომ მივიღოთ და ამამუშაოთ ისე, როგორც ამას ევროკავშირის ქვეყნები აკეთებენ, ბიზნესს ძალიან დიდი ხარჯის გაღება მოუწევს და ეს ხარჯი შედგება ავტომობილებისგან, ანუ ნაგავზიდი მანქანებისგან, საწვავისგან, მისი შენახვის თანხები და ასევე ნაგავსაღლავზე უტილიზაციისა და ბიზნესს შეუძლია ეს მომსახურება იყიდოს კიდეც და გაჩნდება ალბეთ ეს კომპანია, ვინც ამ მომსახურებას ბიზნესს შესთავაზებს, რაც შეიძლება მარტივად რომ გითხრათ ბექამ როგორც ყოფილი მერის მოადგილე თბილისისა, მარტივად რომ გითხრათ დაახლოებით 75-დან 100 მილიონ ლარამდე ჭირდება დედაქალაქს იმისთვის რომ ის მოთხოვნება დააკმაყოფილოს, რაც ამჟამად არის და დედაქალაქი იზრდება, ნარჩენების მოცულობა იზრდება, ავტოპარკის სესხებს ვიღებთ, შესაბამისად ეს ხარჯი ძალიან დიდია. ამიტომ გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მიღებული იქნეს გონივრული, რომ ბიზნესი არ დაზარალდეს და მეორე სისტემა არ მოკვდეს. კი ბატონო, წლები ამ თემებზე მიდის მსჯელობა, ნუ შემოფერხებელი ფაქტორები გასაგებია, ბატონო გივისთანაც ვისაუბრეთ, ნუ პანდემიაც იყო და შემდეგ რაღაც საკითხების შეთანხმების პროცესი. როდის დასრულდება, დაახლოებით რა დროს შეიძლება ეს პროცესი დასრულდეს, იმიტომ რომ რეალურად ეს რეფორმა ასამოქმედებელია. ხო, ანუ მე ვერ ვიტყვი, რომ ეს არის პრობლემა, რომელიც აწუხებს ბიზნესს. მეც ვიტყვი, რომ ეს არის პრობლემა, რომელიც აწუხებს ქალაქებს. იმიტომ რომ ყველაზე დიდი პრობლემა, თავარი არსი ამისი ის კი არის, რომ ბიზნესს შემოსავალი, ასე ვთქვათ, წარმოების გაფართოებული ადგილების პარკში ვიღაცამ შემოსავალი მიიღოს. აქ მთავარი იდეა არის, რომ ნაკლები ნარჩენი მოხდეს ნაგავსაყრელზე, რომ ნაგავსაყრელის პრობლემა არის დღეს. შესაბამისად, აქ ჩვენ არ უნდა ვიჩქაროთ და უნდა გვიხაროდეს. მინდა გითხრათ, რომ წელს ზაფხულში 5 დადგენილება შევიდა ძალაში, რომელიც წარმოების გაფართოებულ ადგილებას ეხება. 4 დადგენილება. 4 რეგლამენტი ძალაში და კი ბატონო, 4 რეგლამენტი, კი ბატონო, აი თქვენ ჩემზე მეტად კარგად ხართ განსხვავებული. ალბათ ზაფხულმა იმოქმედა ჩემზე. დიდი ხანია მოსულა. Ну, ყოველ შემთხვევაში მე ძალიან მიხარია BMG-ს, რომ ყოველთვის აინტერესებს ეს საკითხები, მაგრამ მე წუნეთ, რომ ჩვენ არ უნდა ვიჩქაროთ, არასწორი გადაწყვეტილება არ უნდა მივიღოთ და ეს საკითხი, ეს ასე ვთქვათ, რაღაც სამკუთხედივით არის ერთმანეთთან აკავშირებს ნარჩენების ტრანსპორტირების, ნაგავსაყრელების მართვის საკითხებს და ასევე მოსახლეობის სუბიექტების მხრიდან ნარჩენების სეპარირების საკითხებს. ასე რომ, აი 4 რეგლამენტი, რომელიც ეთების აკუმულატორების მიმართულებით ავტომობილის ნარჩენებთან მიმართებით მუშაობს, ეს უკვე ძალიან ბევრ რამეს დაგვანახებს. თუმცა შეფუთვის დადგენილება ბუნებრივია, თავის შინაარსით ბევრად მასშტაბურია და სხვა ფორმის იქნება. მადლობა მაია ბიტაძე, პარლამენტის გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას კიდევ ერთხელ.